ჯობს, მეგობრებო, დღეს ჩვენ ვიღებთ Minecraft-ს ნიკასთან ერთად. რა თქმა უნდა, ის უცნობია, რადგან ძალიან ბევრჯერ თავად ვიდეოს გადაღებ, მაგრამ ყველა ვიდეო გაფუჭდა. რა თქმა უნდა, მშობლებისგან. და მოკლედ, ეს კრისტალები არ მინდა. არა. ნიკა, რა მე ვეფონი გაქვს? რა? რა მე იარაღი ამაგები და? მე ვაფშე არა, მე ვაფშე არა. მე ვაფშე არა. გათნემ. ხეზე არის ჩესტი? კი. აი, როგორ ჩესტი? ესე დაი მაჩეს, რა მოშიერ კენის. ერკინის. რა ვიცი. ავიღო ეს. ეს. ქოლი ამჭირდება და საჭმელი. და როგორ ახვდი? ჩამოვარდი. მართლა? ჩავარდი? კი. მაშინ მიკანახე პლეიერები სად არიან? გადარჩი თუ ჩავარდი? რა გადავრჩი, გაჩე. ანუ გაგჭედა? ნიკასთან. ხო, მოკვდი. მკვდარი ხარ. ახლა მიკანახე პლეიერები სად არიან? პლეიერები კი არა, პლეიერები. გაჩე, შენ სად ახლა უნდა გიპო? მე სად ვარ და ჩემ გუნდულს ვდგევარ. ანუ ტიპში მე მაგრე გავეღატავე არა. მეგობრებო. კიდე ვარ მახსოვს მე რა მაწვია და რა არა არ ვიცი. ხო მაგარია. ძალიან აი. შენი ლენდი ახოსა? ხედავ. მე. ა. ხედავ თქო. ესენი არ მეყოფა, ძალიან ჯანდაბა. ისენი არ მაქვს. ბიჯინოი ბიჯიო. ო ბიჯინოი ბიჯიო, მიხსენი ამასგანა. სადა ხარ? ჯანაბა. ეს რა, ჩემი დადებულ ბლოკს ვეღარ, ეს რა ქვია, ვაკეთებ. მეკრე. აკ, ხა ეს თქვს მე. ვა. ე, რა кайია, ჯო. ჯო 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 პო პო რო პო პო რო სადაა წახვედი? თუ არა გადავდივარ ახლა შუშებით. აი შუშები. ჰო. და ჭუჭი მაქვს კიდე. დირთი მაქვს. უფ. უკვეგად მალე. ლამე მეთქი. მეგობრებო, თუ შეგიძლიათ დაასუბსკრაიბეთ და დალაიქეთ ჩემი არხი და დაასუბსკრაიბეთ ვიდეო და დალაიქეთ ჩემი არხი. რა კარგად ლაპარაკო. ვერა ვარ დღეს კარგად. დაასუბსკრაიბეთ ჩემი არხი და ანუ გამოიწერეთ ჩემი არხი და დალაიქეთ ეს ვიდეო, მითხარით ნიკასთან ერთად კიდე ვითამაშოთ თუ არა. მოგეწონეთ. მეგობრებს უთხარით. ხო, მეგობრებს უთხარით და მოკლედ გამრავლეთ ჩვენი არხი. თუ მაგეწონათ და არ ვიცი მეგობრებსაც მოეწონება თუ არა, დაწერეთ კომენტარებში რა გადავიღოთ და ვისთან ერთად გადავიღო, ანუ დეასთან, ნიკოსთან, დემეტრესთან და თუ ნიკასთან. მოკლედ. ყველასთან. თუ ყველასთან. ყველასთან შეუძლებელია, იმიტომ რომ დეას ჩემ პლანში ჰქონდეს. ყველასთან. ამ მარტო შენი თამაში, ხო? ხო. ხო, დაიმონდი კარგია. კიდე. ვიკიპო, სიკლები ავიღოთ. ამასაც ავიღებ. სამეთი ახალთან არაფერი არა ასაღები. ნანინანა, ნანინანა. ვაშენი იქეთ უკვე გადასულა ყოფილა მებედიანი ძაღლის თავი ვარ. მებედიანი ძაღლის თავი ვარ. ბაკა. აქიო დაგინახე. მოვიგე! წამო. დამინახე იმენეთ, მაგრამ ოსა მოვიგე. რა თქმა უნდა, მაგრამ ყველამ დამინახე. დავიდა, წამო. ე, ნიგერო, მოდი ხარ. კი. მე მე რატო არ გადმოხდი? მე წაღან მოკალი. იმიტომ რომ ხტუნვა. ერთოთ მეგობრ. დაგიბრუნდით მეგობრებო. მე მგონი წავედი. ვაგძელებს მეგობრებო. მე შენ უკვე შეყვედი? არ, კაი მე შევდი. შო, მე შევდი. რეშენ რაში ხარ? აბა ჩაიხედე ქვემოთ, ქვემოთ ჩაიხედე. ქვემოთ ჩაიხედე. ეგა. Astronauta
ისე იმხედავ, ხედავ. ბაგი არის? ვიცი რომ ხედავ, მეც ხედავ. იმიტომ რომ შენ ხო ნიგერი ხარ, ცაში უფრო კარგად ჩახარ. იმიტომ რომ ანუ თეთრი და შავი ხო იცი რა. თეთრი შავი უფრო ლამაზად ჩანს. ვა, ჩავარდი. რაღაცებია. უი, რაღაცებს ვიღებ. რა. არიქ. ისინი გადადე ხოლმე რა, ძალიან ძალიან რაღაც დებილობა. და რა არის ეს? ასეში არ ვარ. ეს ავიღოთ საჭმელი გვინდა. ეს ხოპ. ეს სენსტონია, მე ის მეგონა. სენდი მეგონა, პროსტა და არ ვიღებ. მეც მეგონა სენდი. ვაშე. ისე ამ რუკაზე ერთი ის მაგ გადაღებული თამაში. ნახე? ჰენ. ეს და ეს. ჩვენ ხო თიმი ვართ, არ უკლავთ ერთმანეთს. კი. ეგრე, პროსტა ფეხსაც მე შეიძლება ხარ? მოვიდე მანდ. კი. გადმო მეგონი ამის იქით ერთი ტიპი კიდე უნდა იყოს. ხო? დაგ ჩავხდეთ და წავედით. ჯერ ჭუჭრებით გადავიდეთ. ჩემ ფეხთის ჭუჭრებით. ხო? კი. ხო, ისე მეგობრებო ერთ მაგარებს გასწავლით. ჩემ სუნიან ფეხს. ავადებს ხვებს. მერე ვინმე მოვა და დააჯვავს მეფს. ისე აქ თუ გინდა გარებეთ თქვენ ჩემ მოგონებულირებია და ლაიქეს თუ ეს რეპი მოგეწონათ და ანლაიქეთ თუ ვიდეო არ მოგეწონათ. თუ ვიდეო მოგეწონათ და ლაიქეთ, თუ რეპიც მოგეწონათ და ლაიქეთ. ორი ლაიქი გაუკეთეთ მოკლედ როგორ რაღაც. თორე გამი მოვალ და მოკლავთ. აი ამ ჩენი ოქროს სვორდით. ძალიან დიდი რაღაც მოხდა მე მგონი. ესე ოქროს ვორდი მაგინდა? კი. ხოდა ჩამოდი დედამიწაზე და მოგცემ. და სადა ხარ? უცხო პლანეტელო, დედამიწაზე. ქვით მოყვედი? ხო. ქვით და იმითი რა ქვია, მიწით. ხო. შენც მოდი ხარ? კაჭე. შენც ხარ? მაგქვით მოსულ ვარ. უცხო პლანეტელო, დედამიწაზე მოდი. მოიცა. ერთი უცხო პლანეტელი ჩამოდის. მე დედამიწის იმაზე რა ქვია? დამოუწყდა ამ გზას რა ქვია უჩინა რა გზას. ალო დებილო, ჩამოდი ხარ თუ არა? მოიცა მანამდე შევჭამ. ყავას ხო მომკლეს? ყავას ხარ გაქ ჩამომიგდე? არა, არა, გაჩემი. გადმოხვალ ეხა თუ არა? ვინ მოიგო? აი, ეხა მითხარი ეს რა ქვია, მიყურე, აი ეს. ვინ მოიგო? მე ეს ტიპი და შენ ვინც მოკლა ეგ დახჭა. ეგ დახჭა. ეგენ დახჭა. ჩამოეთარე ვაი ხა ეს იდიოტი თუ არა თუ მე ავიდე. სწორა მეავდივარ. ან თუნდაც დედამიწაზე გადავდივარ. აი დედამიწაზე ვარ უკვე. აი ჩემი ისა. აი ის ტიპია რომელიც მოგკლა. რომელიც მოგკლა და არა რომელიც მოგკლა. კი. კი არა ხო. ხო, ისე მეგობრებო. ის თქვი? კი. რას? არა თქვი. არა. ბარა. მოგალ. დებილი ხარ? მოგალ. იდე ერთი ტიპი დარჩა ხო, შენ როგორც ამბობ? კი. სად არის? დასაზე. დასაზე არ ვარ. მე სადა ვარ და დედამიწის ბოლოზე. ედაო? კი. ყოლამაზი ვარ. ნუ მიყურე. შენ წინ ვარ, მაგრამ არ შედავ. ვიცი ხედავ. აკ. ზიდი. ზიდი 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 ზიდი. უი! აი შენ. გადი. გაი, სად არის ტიპი? შენ გიძებნო. წამოვარ, სადაც მე მივდივარ. მოიცე ეს ერთი. აა, ხან ხარ. Crafting table და აა, სად არის? მანახე? აი. ხედავ? კი. აქედან? აი. საითა? გეგა, მიყურე. მან ხო ხარ? და? კი. აი. აი. წინ მოდი. აია. წინ მიდი. ხო. აი. აჰა, ხედავ. გადავიდე? კი. თუ დავჭერ დედამიწაზე. გადადე. როგორ ხედავ ქრისტე ვარ და წყალზე დავდივარ. კი. მიდი. I believe
fucking fly. Ახლა არ მოკვდე. არა, არ მოკვდები, ნუ გეშინია. მოიცი, გავიდე ტიპი. ანუ მაგის გარდა კიდე ვიღაცა იყო დარჩენილი? ეგ არის? აბერ ნახე, ეგ ჩანს. კაცო. ეგ ტიპი ჩანს, კიდე თუ არა? კაცო. შენ ჩვენს ხიანს უკანა. ნახე ეგ ტიპი კიდე ჩანს. არ არის? მოვიგე. ორჯერ მოვიგე უკვე და ერთი იმოგება დაფიქსირდა? თუ ეს ცუდი ვიდეო იყო. და მოდი ერთი წუთი თამაშოთ. და всё. და всё. მეგობრებო. მე ესე მოვიცხოთ. წავიდა? ოი, მე უკუდები ხო თუი. მოდი, 1 2 3 წავიდა. და შენ სადა ხარ? შევდივარ, შევედი უკვე. დროზე 5 წამში იწყება. всё, შევედი. ბიში ხარ კი? აუ. ნებდა. მეყვარს ეს. არა, მე ვფრინავ. ერთად გილას უძრები. კაი, ხო გამოდი რა. მოიცა რა. მე არ მიკანახე, მე ხო და მიკანახე. მეც მინდა თამაში. არა, უშო, კიდე ერთ ვიდეოს გადავიღებთ. ესე მეგობრებო, მაგ მიზეზი რატო არ გადავიღე ეს რა ქვია ვიდეოები ეს ორი დღე, მობიზენ წამეშალა ონთავიცი, რატო გავურკვეველი მიზეზის გამო და ბოდიშით რო ვერ ვიღებდი ვიდეოებს. ასე რომ მოდი ახლა გუესტი რომელი ხარ? აზე არ ვარ. გუესტი არა გესტია. ხო. აზე არ ვარ, მაგრამ რომელიღაცა ის რა ქვია, რომელიღაცა ფუტურის ტრაქში შეტრაქში შევძორი ახლა. და გამოდი. რომელიღაცა ფუტურის ტრაქში ვიღა, ვიღა შემძრვალი. არ მინდა ის ახალი დაგინახე. და მინახე? კი. შენ ვარ. და ის რა ქვია, ხარ რატო დავდივარ? ნიკასთან ჩანდა რა უშოთ ხარ. თუ ვიღაცა შენთან მოდის გეტყვი. კი. არ მეღალოტო. მე ანგელ ხრანიტილი. Только ты меня не видишь. Абай ха, ромели, ромели. Чен хо вижу, ра. Иде, им типтан аба митхар. Ромелтан. Маг типтан. Гадади ис машина. Ки. Имтор შეიძლება რაღაცები მაგრები დაეტოვა. მაგასაც ერთი დაიმონდი როგორც ერთი მე მაგ და ერთი крафтинг ტეიბლი. Ара, დაიმონდებს ყველა იღებს. არა, ზოგი დებილი ტიპები არ იღებენ. ინა გითხრა ვინ? არის. ალბათ ნიკოლანდე დედა. მაგოში დებილი შედის და. აი მართლა, ერა გაგიხუმრეთ. შვილდი გაგ. იმ აკაუნტის რები არ. ეხა ზე არ ვარ ამ ხელაზე უნდა ავიდე, მაგრამ მაინც ავდივარ. სკაპ. რასაკეთებ? გადადი. იქეთ გადავდივარ. გადავდივარ. ვერ ხედავ სად გადავდივარ? კი. თან შენზე კარკად. ხო, იმიტომ რომ ხა შენ ხო შენ მომავალს ხედავ, შენ ხო ანგელი ხარ და ანგელი კი არა, მაგრამ როგორც კი გაჩნი მაშინ მე მოკვდი. რა მე არის? გუნდა. მოიცა ხა ეს აკვია. ერთ ადგილას შევძრეთ. რა მეგობრებთან არ მოგწმინდეს. ხო. ტრაქში ვნახავ ხა რა მე თუ უდო. არა. მე შევედი. დიდი არაფერი არ უდოს ტრაქში. ენა შეგლია ხო გაღება? ხო. ჰა? ხო, არ შეგიძლია. ისე მაგარი ჩემდა რომ შეგეძლოს, მაგრამ აღება რო არა. აღება რა თმინდა? არაფერი, ნახავდი მაინც. კი, ნახვა და აა ჩავარდი. ო, გეგა ვიღაც აა ჩავარდი მე ვიღაცა მომვიდა. კაი, ერთ კიდე ერთი და კიდე ერთს ვეღარ მოვასწრებთ. ბარემ ეს ორი წუთი რაც დაგვრჩა. უყუროთ ტიპებს. მე უკვე გავედი, იცი? მართლა? ინტერ დებილი ხარ. კაი, ფეოგარ ვეს იქნება დღეს ჩვენი ვიდეოს დასრულდა, გადავიღეთ რა თქმა უნდა მეორე ნაწილსაც. ნახვამდის.